Reformebi da საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევის შედეგები, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები, კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. Დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Მოგესალმებით, ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Სტუდიაში თქვენთვის თეიკო ანჯაფარიძე მუშაობს. Იპოვე შენი მომავალი. Mousmine gadatsemas gamotsdebidan gamotsdebamde Teiko Anjaparidzestan ertad. Rodis daiqeba ertiani eronuli gamotsdebi ramdena abiturientma gaiara registratsia eronuli gamotsdebisatvis rodidan daiqeba sagamosto baratebis dagitarigeba ami shesakhab chven stumattan ertad shefasebisa da gamotsdebis eronuli tsentris direktoris moadgilestan Ivamindadzestan ertad visaobreb tsuntsa sanam chven stumartan gadaval kitkhvit amita miwatodo erti mokle informatsia chven smenelebs qola gadatsemashi chven vatsdit informatsia svada sva umaghlesi sastavleblebis shesakhab rogorc sazogado ისათვის უკვე კარგად ცნობილი არის მიუხედავად იმისა რომ რეგისტრაცია დამთავრდა აბიტურიენტებს საშუალება აქვთ ცვლილებები შეიტანონ საკუთარ რეიტინგულ სიაში ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ მათ მივაწოდოთ ინფორმაცია სხვადასხვა სასწავლებლების შესახებ დღეს ჩვენ ინფორმაციას მოგვაწვდით დავით ტვილდიანის სახელობის სამედიცინო უნივერსიტეტზე გამსადაც გამოცდების შედეგების მიხედვით დაწესებულია სწავლის ღირებულების შეღავათები სწავლები მიმდინარეობს ქართულ და ინგლისურ ენებზე ინგლისურენოვანი სახელმძღვანელოებისა და დამხმარე ლიტერატურის გამოყენებით კურსდამთავრებულთა აბსოლუტური უმრავლესობა დაკავებულია პროფესიული საქმიანობით ბევრმა მათგანმა წარმატებით ჩააბარა სხვადასხვა საერთაშორისო გამოცდა და კვალიფიკაციას იმახლეს წამყვან კლინიკებსა და სამეცნიერო ცენტრებში ზოგიერთ კურსდამთავრებული თავად ეწევა პედაგოგიურ საქმიანობას ამ უნივერსიტეტში აცხადებენ უნივერსიტეტის წარმომადგენლები დაუბრუნდეთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ თემას ბატონო ივა დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისათვის ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები ჩვენს რადიომსმენელს. ბატონო ივა, როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, უკვე დასრულდა რეგისტრაცია ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის. როგორი არის სტატისტიკა? რამდენი აბიტურიენტი მიიღებს წელს მონაწილეობას ერთიან ეროვნულ გამოცდებში? რამდენი მაგისტრანტი დარეგისტრირდა და ასევე თუ გამოთქვეს სტუდენტებმა სურვილი სტუდენტთა საგრანტო კონკურსში მონაწილეობის? Registrația დამთავრდა სურამდემე დღის წინ და რეგისტრირდა 40000-ზე მეტი აბიტურიენტი, რაც თქვათ შაშანელთან შედარებით მეტი არის, რამდენიმე 1000-ით 4000-ით მეტია დარეგისტრირდა წელს, თუმცა თუ ესე შეიძლება ითქვას, რეკორდი არ მოხსნილა. 2013 წელს. 2 წლის წინ იყო 42000 აბიტურიენტი დარეგისტრირებული. Მაგრამ ძალიან სასიხარულოა, რომ ამდენმა ახალგაზრდამ გადაწყვიტა სწავლა გააგრძელოს უმაღლეს სასწავლებელში. სხვათა შორის ძალიან ბევრი მაგისტრიც დარეგისტრირდა, 12000 დაახლოებით, ცოტა უნდა მეტი და ესეც ნიშანი არის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ცდილობს თავის ცოდნის გაღმავებას, უკეთესი განათლების მიღებას და ეს ნამდვილად ძალიან მისასალმებელი. Რა შეეხება გრანტის გაუმჯობესების კონკურსს, როდესაც სტუდენტებს აქვთ იცით საშუალება მიიღონ მონაწილეობა ტესტირებაში და მოიპოვონ ან გაიუმჯობესონ არსებული გრანტი, დარეგისტრირდა, სუსტი რიცხვი არ მოხსნეს, დაახლოებით 4000 ადამიანი, რამდენადაც მე თუ არ ვცდები, 4000-მდე გრანტის გაუმჯობესების სურვილი დარეგისტრირდა. ბატონო ივა, რეგისტრაციის პირველი ეტაპი დასრულებულია. პირველ ეტაპზე აბიტურიენტებმა ინფორმაცია შეიტანეს ადუნდოდათ გამოცდის ჩაბარება, აირჩიეს ასევე ენა და ჩასაბარებელი საგნები. თუ თქვათ ამ პროცესში რომელიმე აბიტურიენტმა დაუშვა შეცდომა, შეიძლება თუ არა ამის გამოსწორება აი ამ ეტაპზე? იმედია, რომ ესეთ შეცდომები არ არის დაშვებული, იმიტომ რომ გარკვეული ტიპის ინფორმაციის შეცვლა არ შეგვიძლია. მაგალითად, არ შეგვიძლია შევცვალოთ არჩეული საგნები, არ შეგვიძლია შევცვალოთ გამოცდის ჩაბარების ადგილი. თუ კი ადამიანმა ერჩია თბილისი თუ ზუგდიდი თუ არ ვიცი სიტყვაზე გორი, ასეთი ცვლილებების შეტანა არ შეგვიძლია და ძალიან იმედი მაქვს, რომ ასეთი აბიტურიენტები იმედი არ გვყავს, რადგან მქონდათ ერთი თვე დრო, მქონდათ ცვლილებების შეტანის შესაძლებლობა. რა შეეხება ფაკულტეტების თუ საგანმანათლებლო პროგრამების ჩამონათვალს, ამ მხრივ აბიტურიენტებს ჯერ კიდევ დრო აქვთ, რომ მონიშნული საგნების ფარგლებში შეარჩიონ ესა თუ ის ფაკულტეტი,
გადაადგილონ რეიტინგულ სიაში ან საერთო წაშალონ სხვა დაამატონ ანუ ამ ხრივ სრული თავისუფლება აქვთ აბიტურიენტებს საკუთარი რეიტინგული სიის შედგენის დროს რითი ხელმძღვანელონ აბიტურიენტებმა ეს არის ის კითხვა რომელსაც ხშირად ვსვავთ ხოლმე ცენტრის წარმომადგენლებთან ეს ძალიან ხშირი შეკითხვა არის და ცხადია ჩვენც გვირეკავენ ცხელხაზე წერენ წერილებს ნაცნობები ხვდებიან არ ვიცი მე ქუჩაში გვეკითხებიან თუ ან რაღაც შემთხვევით თუ გაიგეს რომ მუშაობთ გამოცდების ცენტრში პასუხი ამ დროს მარტივი არის პირველ ადგილს უნდა მომნიშნოთ ის ფაკულტეტი რომელიც ყველაზე მეტად გსურთ რაც შეიძლება ასე ვთქვათ მაქსიმალურად სასურველი უმაღლესი სასწავლებელი ფაკულტეტის საგანმანათლებლო პროგრამა და შემდეგ თქვენი სურვილების მიხედვით ჩამოყვეთ აი ამ რეიტინგულს ეს ხოლმე შემთხვევაში ასეთ შევასვაძლებ მე პირადად ყველა მსგავს შეკითხებზე ასე ვპასუხობ ხადე უნდა გაითვალისწინოთ გადასახადით ეგეც მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ეს ვებგვერდზე ჩვენთან არის თქვა თუ არის კერძო უმაღლესი სასწავლებელი და არ აქვს სტუდენტ შესაძლებელი აბიტურიენტ შესაძლებელი რომ გაცხდეს ხადე ესეც უნდა გაითვალისწინოს რადგან შემდეგ ვერ შეძლებს უმაღლეს სასწავლებელთან ხელშეკრულების გაფორმებას მაგრამ პრინციპი არის ერთად ის რომ ყველაზე მეტად სასურველი უფრო მაღალ პოზიციაზე შემდეგ სურვილების მიხედვით დაალაგოს სხვადასხვა უნივერსიტეტი თუ ფაკულტეტი. ბატონოვა, პირველ წელს, როდესაც ჩატარდა ერთიანი ეროვნული გამოცდები, თუ არ ცდები, მაშინ აბიტურიენტებს ჰქონდათ იმის უფლება, რომ აერჩიათ მხოლოდ 7 უმაღლესი სასწავლებელი. ბოლო რამდენიმე წელია ეს მიდგომა შეიცვალა. რამდენი უმაღლესი სასწავლებლის არჩევა შეუძლია აბიტურიენტს? თავდაპირველად იყო 7 უმაღლესი სასწავლებელი, შემდეგ 20 და ბოლო უკვე მე-13 წელია შეუზღუდავი არის ეს არჩევანი. ყველაზე მეტი რაც მე გამახსოვს შეგვაცდა ვწდები, მაგრამ რაღაც კიცეთ მახსოვს, რომ ერთ-ერთ აბიტურიენტმა 123 არჩევანი გააკეთა. 123 საგანმანათლებლო პროგრამა მონიშნა, მე მგონი ეს აბსოლუტური რეკორდი არის ამ მხრივ. დაახლოებით 903-მდე არის სასწავლო პროგრამა. ანუ თეორიულად თუ კი აბიტურიენტი აირჩია ყველა საგანი, დამატებითი საგანი, მას თეორიულად შეუძლია ყველა საგანმანათლებლო მიმართულება მონიშნოს, რაც კი არის ჩამონათვალში, მაგრამ ასეთი ჯერ არ ყოფილა. ბატონოვა, თუ გახსნოთ აი ამ 123 არჩეული პროგრამიდან რომელ პროგრამაზე ჩაირიცხა აბიტურიენტი? არ ვიცი, აღარ გავყოლილვართ, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ თავისთავად ციფრი მომეწონა რომ როდესაც ადამიანი იმდენ დარწმუნებული იყო თავის თავში რომ პირველზე მეორეზე მესამეზე და 123 ნუ ბევრი შრომა იმ ადამიანმა რეგისტრაციის ძალიან დიდი მადლობა ბატონო ივა გადაცემაში ახლა რეკლამის დრო არის რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და გავიგებთ როდის დაიწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები შევახსენებ ჩვენს მენელებს რომ მათ აქვთ შესაძლებლობა დაგვიკავშირდნენ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 2-92-11-98 ან 2-92-11-99 იპოვე შენი მომავალი მოусმინე გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე ივან მინდაძე საუბრობთ გამოცდებზე ეს როგორც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ასევე საერთო სამაგისტრო გამოცდებზე შევახსენებ ჩვენს მენელებს რომ მათ აქვთ შესაძლებლობა დაგვიკავშირდნენ ტელეფონის ნომერზე 2-92-11-98 ან 2-92-11-99 მათ ასევე საშუალება აქვთ მოგწერონ კითხვები ჩვენი Facebook-ის გვერდზე ბატონოვა, მთავარი კითხვა, რომელიც ყველაზე მეტად აბიტურიენტებს აინტერესებს, ალბათ ამ პერიოდისათვის არის, როდის დაიწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები. ზუსტი თარიღი ჯერ დადგენილი არ არის, იმიტომ რომ მაგრამ სავარაუდოდ გეგმავთ, რომ გამოცდები დაიწყოს 2 ივლისს. 5 შაბათია 2 ივლისი. სავარაუდოდ 2 ივლისს დაიწყება გამოცდები, თუმცა კიდევ მცირე ცვლილებები შესაძლებელია, თუმცა ეჭვი მეპარება რომ შეიცვალოს ეს თარიღი. ანუ სავარაუდო თარიღი არის 2 ივლისი. საგამოცდო ბარათებთან დაკავშირებით აინტერესებს ჩვენს მენელებს ინფორმაცია, როდის დაიწყება ბარათების დარიგება და სად მიიღებენ ისინი ამ ბარათებს. ბარათების დარიგება დაიწყება გამოსაშვები გამოცდების შემდგომ, ანუ დაახლოებით ივნისის პირველ დეკადაში, თქვათ ივნისის პირველ ნახევარში და მოსწავლეებს საშუალება ექნებათ მიიღონ ეს მოსაწვევი ბარათები თავიანთ სკოლებში,
ხოლო იმ აბიტურიენტებმა, რომლებიც არ არიან სკოლის მოწაფეები, უკვე დაასრულეს და თქვა ახლა გააცხადეს, რომ დაიწყო უმაღლესი სწავლა, ისინი უთითებდნენ ან სკოლას, ან რესურსებს და მიიღებდნენ იქ ამბარს. Იგივე ხებათ მაგისტრატურის სურველებსაც სამაგისტრო გამოცდებზე მოსაწვევად მიიღებენ უმაღლეს სასწავლებლებში. ბატონო ივა, რომ ვუთხრათ ჩვენს აბიტურიენტებს, რა ინფორმაცია არის დატანილი აი ამ საგამოცდო პარადზე და რაზე გაამახვილონ განსაკუთრებით ყურადღება? ამ საგამოცდო პარადზე არის რამდენიმე სახის ინფორმაცია, გარდა პირადი მონაცემისა, ანუ ფოტოსურათი არის თვითონ აბიტურიენტის, მის სახელი გვარი ცხადია. Пират номер არის ასევე მოცემული ის საგნები, თუ რა საგნები უნდა ჩააბაროს აბიტურიენტმა, როდის უნდა ჩააბაროს და სად. Ანუ მოცემული არის საგამოცდო ცენტრის მისამართი და მოცემული არის გამოცდის დაწყების დრო. Და ეს კი უკვე მართლაც მნიშვნელოვანი არის, რომ აბიტურიენტი დროულად გამოცხადდეს საგამოცდო ცენტრში, რადგან დაგვიანებული აბიტურიენტები არ დაიშვებიან გამოცდაზე. ეს მეგონი უკვე ყველასთვის ცნობილია, მაგრამ კიდე ერთხელ ალბათ ღირს ამის თქმა. Მე ვურჩევდი ყველას, რომ დროულად გამოცხადდნენ საგამოცდო ცენტრში. წინა დღეს უმჯობესია, თუ კი საგამოცდო ცენტრი არ იციო, თქვა თბილისში ერთ-ერთ სკოლაში, თქვა შარშან მქონდა 79 სკოლაში გამოცდა და თქვა არის აბიტურიენტმა თუ სად არის, როგორ უდგება ტრანსპორტი, მას ექნება საშუალება ჩვენ ვებგვერდზე, როდესაც დადგინდება საგამოცდო ცენტრები, უშუალოდ ნახოს სად არის ეს ცენტრი, რუკაზე რუკა იქნება მოცემული, მაგრამ მაინც უმჯობესია, რომ წინასწარ, წინა დღეს ან 2-3 დღით ადრე ნახოს, თუ როგორ უდგება, რა ტრანსპორტი უდგება, როგორ შეიძლება მისვლოთ საგამოცდო ცენტრამდე, ისე რომ არ დაიგვიანოს აბიტურიენტი. Ანუ რეგისტრაციის დაწყების დროს ის უნდა იყოს. რეგისტრაციის დაწყების დროს თუ 8 საათზე იწყება რეგისტრაცია, 8 საათზე ჯობია იყოს აბიტურიენტი ადგილს. რაიმე პროცედურული ტიპის ცვლილება ხომ არ არის წელს გამოცდებზე დაგეგმილი? იგივე საგამოცდო პროცესთან დაკავშირებით. არა, დიდი ცვლილებები არ არის. ყველა ეს წეს მოცემული არის ცნობარში, მოცემულია ჩვენ ვებგვერდზე. პროცედურული სახის დიდი ცვლილებები წელს არ არის დაგეგმილი, ანუ შარშანდელის ანალოგიურად იქნება. იციან აბიტურიენტი შეტანა არ შეიძლება გამოცდას, თქვათ მობილური ტელეფონის, იციან რისი შეტანა შეიძლება, თქვათ წყლის ან ჰიგიენის საჰიგიენო საშუალებები, წყალი აუცილებლად პლასმასის ბოლში, მინის ჭურჭელში არ ღირს, არ შეატაინებენ, რადგან დიდია რისკი, რომ ამდენ ადამიანში ვიღაცას გაუტყდება, გაიჭრის ხელს ან სხვას და რაღაც. Ну, ერთ სიტყვით, პლასმასის ბოლში სასმელი წყალი. Схва араფერი არ არის საჭირო პრინციპში და თუ ვინმე არის, ვისაც სპეციალური საჭიროებები აქვს აბიტურიენტი, რეგისტრაციის დროს კონდაც საშუალება რომ მიეთითებინა, თუ სჭირდება რაღაც განსაკუთრებული საგამოცდო გარემო და თუ კი ასეთი გრაფა გამორჩევინმეს, მოუწოდებ რომ რაც შევა მალე დაგვიკავშირდეს და მოგვაწოდოს შესაბამისი ინფორმაცია. ეს საკმარისია მხოლოდ აი ამ გრაფაში მითითება, თუ დამატებითი დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინოს მან გარკვეულად შესაბამისი და დაწესებულები და თქვათ თუ კი მოტორული დარღვევები აქვს აბიტურიენტს ან რამე სხვა ტიპის პრობლემა არის, ხადეს უნდა დადასტურო ამ ხედველობის, თქვათ ეს უნდა იყოს დადასტურებული და რაღაც გარკვეული ცნობაც უნდა წარმოადგინოს აპრილის 20 რიცხვამდე. ბატონო ივა, გადავიდეთ დაუბრუნდეთ ისევ შინაარსობრივ ნაწილს 2015 წლის დაგეგმილი სიახლეების შესახებ. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს მენელებს 2015 წელს დაგეგმილი სიახლეები, ჩვენ არაერთხელ გქონდა ამ სტუდიაში საუბარი ამ თემაზე, მაგრამ ძალიან მოკლედ რომ ჩამოგვითვალოთ აი ეს სიახლეები. რამდენად სიახლე უკვე არ ვიცი, მაგრამ შარშანდელი წლისგან განსხვავებით არის ერთი დამატებული საგანი, სამოქალაქო განათლება და ძალიან სასიხარულოა, რომ 500-მდე აბიტურიენტმა, რამდენიმე უმაღლესმა სასწავლებელმა და 500-მდე აბიტურიენტმა ჩასაბარებელ საგნად მონიშნა სწორედ სამოქალაქო განათლება. ეს არის ალბათ ძირითადი და პრინციპული სიახლე, რაც წელწელდება საგამოცდო პროცესში, რაც არის. გრძელდება უცხოენაში, თქვათ მოსმენის დავალების დავალება უფრო ფართოვდება, ორი საკითხი მოემატა, შარშან პირველად ჩატარდა ეს გამოცდები,
ძალიან ხელავდით ტესტების შინაარსეც სირთულეზეც, იმიტომ რომ არაერთგვაროვანი მიდგომა არის, თქვათ, მოსმენის დავალების მიმართ, ზოგმა ითვლება ზოგ არ ვიცი როგორ ხე სტერეოტიპებით რომ ვითამაშოთ, რაღაც ძალიან პრესტიჟულ ცენტრალურ სკოლაში უკეთესად იციან, ხოლო რეგიონში, მაგრამ თქვათ არ იციან, ესეთი აზრი არსებობს ხოლმე, მაგრამ ასე არ აღმოჩნდა მართალი რომ თქვა ეს დავალებები, ვინც შარშან ჩააბარა და მეთანხმებოდა, არც რთული არ იყო და სწორედ საშუალოზე ოდნავ იოლიც კი აღმოჩნდა და წელს თუ კი იქნება 10 საკითხი მოსმენის დავალებაში, თუ კი შარშარვა იყო წელს 2 დაემატა უცხოენის გამოცდას. ბატონოვა, საერთო სამაგისტრო გამოცდასაც რომ გითხრათ? საერთო სამაგისტრო გამოცდებს რაც შეეხება, ძირითადი სიახლე თუ პრინციპული სიახლე რამდენიმე წლის წინ დაინერგა, როდესაც მოხდა გამოცდების მორგება საგამოცდო სამაგისტრო პროგრამების მიმართ. წელს ეს კიდე უფრო, ასე ვთქვათ, ყოველ წელს სხვანაირად დავიწყოთ თუ შეიძლება. ყოველ წელს ხდება ანალიზი არსებული ვითარების გამოცდების შინაარსის, რამდენად გაამართლა, ასე ვთქვათ, ამა თუ იმ ცვლილებამ, ვცდილობთ დავხვეწოთ არსებული სისტემა და სწორედ აი ამის გამოძახილია ერთ სამაგისტრო გამოცდების სახეცვლილებაც, რადგან ბევრი ფაკულტეტი, ბევრი უმაღლესი თვლიდა რომ აი იმ სპეციალობას იმ მიმართულების თვალთ ადეკვატური არ იყო საერთო სამაგისტრო გამოცდა და ეს გამოცდა მართლაც უფრო მორგებულს ხვდით, უფრო მოქნილ სისტემას ვნერგავთ, რომელიც უფრო უპასუხებს უმაღლესების მოთხოვნებს. მაგალითად, საინჟინრო თუ რაღაც ეკონომიკის მიმართულებაზე ოდნავ უფრო გაძლიერებული არის, თქვათ, ლოგიკის თუ მათემატიკის ნაწილი, განსხვავებით, თქვათ, სოციალური თუ ფილოლოგიური მიმართულებისგან. ანუ პრინციპში არის სამი მიმართულება, სამ ჯგუფად არის გაყოფილი სამაგისტრო სპეციალობები და თითოეულ ჯგუფს ოდნავ ერთად იდენტური, მაგრამ ცირედი სხვაობებით ტესტ ვთავაზობთ, რომელიც მათ მიერ არჩეული სპეციალობის უფრო ადეკვატური. რაც შეეხება პედაგოგებს, გრძელდება რეგისტრაცია, როდის დასრულდება პედაგოგების რეგისტრაცია საგნობრივი გამოცდისთვის? ძალიან დიდი მადლობა, რომ შემახსენეთ ეს. ამეთერთაც ვისარგებლებ და მოუწოდებ პედაგოგებს, ვინც არ დარეგისტრირებულა, დარეგისტრირდეს, რადგან ხვალ იწურება რეგისტრაციის ვადა, ხვალ საღამოთი 6 საათზე შეწყდება რეგისტრაცია. ამ რეგისტრაციაში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ მოქმედ პედაგოგს, პედაგოგს, რომელიც მუშაობს სკოლაში, და იმასაც შევახსენებ პედაგოგებს, რომ რეგისტრაცია არის უფასო და წელს უფასოდ რეგისტრირდებიან ამ გამოცდაზე ჩვენი პედაგოგები. ანუ ხვალ 18 საათზე დასრულდება. ხვალ 18 საათზე შეწყდება რეგისტრაცია. არ ვიცი, ალბათ ბევრი საერთოდ საქართველოში გვიყვარს ბოლოსში ყველაფრის კეთება, მაგრამ იმედია რომ პედაგოგებს რომელიც არ გადაუწყვეტეთ, ახლა მაინც მიიღებენ გადაწყვეტილებას. და რადგან რეგისტრაციას შევეხეთ, რაღაც ერთგვარად რეგისტრაციით დავიწყეთ ჩვენი გადაცემა და რეგისტრაციითვე დავასრულებთ, ბოლო კითხვა უკვე შეეხება გამოსაშვებ გამოცდებს, გამოცხადდა და რეგისტრაცია გამოსაშვები გამოცდებისათვის. ესე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, იმიტომ რომ მოსწავლეებმა ჯერ პირველ რიგში გამოსაშვები გამოცდები უნდა ჩააბარონ, ხოლო შემდეგ უნდა მიიღონ მონაწილეობა უკვე ერთიან ეროვნულ გამოცდებში. როდემდე გაგრძელდება ეს პროცესი, როგორ ხდება და აი გამოსაშვებ გამოცდებსაც რომ შევეხოთ რამდენიმე სიტყვით, ხომ არ იგეგმება წელს რაიმე სიახლე? გამოსაშვებ გამოცდებს რაც შეეხება, თუ კი მისაღები გამოცდები და ვთქვათ მასწავლებელთა სასერტიფიკატო გამოცდებს, რეგისტრაცია ინდივიდუალურად ხორცდება, ანუ პიროვნებას თვითონ დაერჩა თავისი, თვითონ დარეგისტრირებულიყო, გამოსაშვები გამოცდებისთვის რეგისტრირდება სკოლა, ანუ სკოლა არის სკოლის ადმინისტრაცია, დირექტორი პასუხისგებელი რეგისტრაციაზე. Და თუ კი გვისმენს სკოლის დირექტორები, ვთხოვდით რომ ესევე არ გადადონეს ბოლო წუთისთვის, რადგან აი უახლოეს სამი კვირის განმავლობაში მათ ექნებათ შესაძლებლობა დაარეგისტრონ მე-12 კლასელები გამოსაშვები გამოცდებისთვის. ანუ რეალურად უნდა გახსნან მითებული
გვერდი, იქ არის მოცემული მათთვის სპეციალური ველი და მოცემულია ყველა მოსწავლის სახელი და გვარი, რომელიც ირიცხება მათ სკოლაში და მათ უბრალოდ უნდა მონიშნონ და დადასტურონ, რომ ეს რეგისტრაცია ძალიან ნიოლია, მაგრამ უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ დროულად გააკეთდეს და ვთხოვ ყველა სკოლის დირექტორს, რაც შეიძლება სწრაფად და დროულად, ასე ვთქვათ, დაარეგისტროს მე-12 კლასელები. რაიმე თვისობრივი ცვლილება ხომ არ იგეგმება გამოსაშვებ გამოცდებთან მიმართებაში? Ara, principul e că trebuie să zicem că ragați zirta ta ara spasul. Principul e că au baturat si ahle apșat cu ași țarăris, cam o strebi sau arau de tot si mai si șem cum dai treba, nu mai șem să da am taureben sau las metrumete clasele bita, ițit metrumete clasele bia bareben otha sagan cels, saris cartul în de literatură, ertertertul uțhoena, matematica da. Istoria და გარდა ამისა იმ მოსწავლეებს, რომლებიც მე-13 კლასში ვერ დაძლიეს ამა თუ იმ მიზეზით გეოგრაფიის, ფიზიკის, ქიმიის ან ბიოლოგიის გამოცდა, მათაც აქვთ საშუალება წელს გამოვიდნენ ამ გამოცდებზე და ჩააბარონ ის ეს გამოცდა, რომელიც ვერ ჩააბარეს შარში. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ივა, ამ მომწურავი პასუხებისათვის. უსურვოთ წარმატება ყველა აპლიკანტს. Მე ვემშვიდობები ჩვენს მენელებს მომავალ სამშაბათამდე და გვიყურეთ ხვალ იმედის ძილაში. Რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევის შედეგები, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები, კონკრეტული რჩევები და რეკომენდაციები. Დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან გადის. Გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Teiko Anjaparidze-san ertad.